ყოველწლიური საახალწლო ტრადიცია თელავის სათნოების სახლში წელსაც არ დაარღვიეს და სოციალურად დაუცველებს წლის დასასრულს განსაკუთრებული სადილით გაუმასპინძლდნენ. ბენეფიციარებმა სხვადასხვა კერძებთან ერთად საახალწლო სუფრის ერთ-ერთი მთავარი ატრიბუტი საცივი დააგემოვნეს. საახალწლო სადილს მხიარულების გარეშე არ ჩაუვლია, სადილზე შეკრებილების საახალწლო განწყობაზე თელავის კულტურის ცენტრის თანამშრომლებმა ისრუნეს. ოდნავ მოგვიანებით კი დარბაზში პატარები თოვლის პაპასთან ერთად გამოჩნდნენ და ალილო შეასრულეს. სოციალურად დაუცველებს სიურპრიზი სათნოების სახლის დირექტორმაც მოუწყო და მათ დამდეგი ახალი წელი სიმღერით მიულოცა. წელიწადში ერთხელ მოვდივარ ხან ისიც არა, მაგრამ მე დღეს იმდენად ვისი ამონე და მასე ამონა ამ ჩვენმა სათნოებამ, რომ გულით აი სავსე მივდივარ. განა რა არის ერთი პაჭკა რამე, მაგრამ მე გული დამელბო. ყოველწლიურად ხდება, ახალ წელს ულოცავთ ბენეფიციარებს, ახალ წელს. ეს არის თანადგომა მთავრობისა, თუ ისინი არა ჩვენ რაფის გავხდებოდით. კულტურის ცენტრის დირექციამ გადაწყვიტა, რომ დღევანდელი დღე მიელოცნათ და გაელამაზებინათ სათნოების სახლის მოხუცებულთათვის.